მოგესალმებით. Ჩემო ძვირფასებო, მინდა შემოგთავაზოთ ახალი გაკვეთილი, რომლის თემაა სივრცითი ფიგურები. დააკვირდით ყურადღებით ამ ვიდეოს, რადგან ძალიან საინტერესოა და ბევრ სიახლეს შემოგთავაზებთ. Машас, პირველი ფიგურა, რომელსაც ჩვენ დღეს განვიხილავთ, არის კუბი. Კუბს აქვს წახნაგი, ანუ გვერდი, რომელიც წარმოდგენილია კვადრატის სახით. Ასევე აქვს წვერო და აქვს ციბო. Კუბს აქვს 6 წახნაგი, 8 წვერო და 12 ციბო. Кубс ту гавшлит, мінігэпт, ертманіце гадапмул, 6 квадратс, ромазац тріянобаші джуріс форма акус. Кубі шэйтлюба схватэсква сахэт чэкудэс цхорэбаші. Агалітат, кубі схвама шэйтлюба кондэс сунамэс платонс, шэйнубас, скамсэн макітас. Შემდეგ ჩვენ შევხვდებით სამკუთხა პირამიდას. სამკუთხა პირამიდასაც აქვს ახლაკი, ანუ გვერდი და ეს გვერდი წარმოადგენს სამკუთხედს. აქვს წვერო და წიბოც. სამკუთხა პირამიდას აქვს 4 წახნაგი, 4 წვერო და 6 წიბო. მინდა გითხრათ, რომ პირამიდა წარმოდგენილი არის სხვადასხვა ფუძით. ხოლმე ზოგჯერ აქვს სამკუთხედი, ზოგჯერ ოთხკუთხედი, ხუთკუთხედი და ექვსკუთხედიც კი. თუ სამკუთხა პირამიდას გავშლით, დავინახავთ, რომ მისი ყველა გვერდი არის სამკუთხედი, ანუ ყველა წახნაგი. მაგრამ ზოგჯერ აი ეს ფუძიც არის სამკუთხედი, ფუძეში სამკუთხედი არ გახლავთ. Შეიძლება იყოს როგორც თქვით სხვა ფიგურებიც. Სამკუთხა პირამიდა შეიძლება შეგვხვდეს შენობებში. შეიძლება იყოს სულაც მხოლოდ პირამიდა წარმოდგენილი, ან ასეთი ფორმის ბეჭედიც კი ჰქონდეთ. მომდევნო ფიგურა არის კონუსი. კონუსს აქვს 1 წვერო და ფუძეში აქვს 3. Თუ ვერტიკალურად გავჭრით, მიიღებთ სამკუთხედს. Თუ ჰორიზონტალურად, მის გადანაჭერზე მიიღებთ ფრეს. კონუსი შეიძლება ჰქონდეს, კონუსის ფორმა შეიძლება ჰქონდეს ნატურას, შლიაპას. ნატკუთხა პარალელეპიპედიც სივრცითი ფიგურაა. მასაც აქვს წახნაგები, აქვს წვერო და წიბო. მართკუთხა პარალელეპიპედს განსხვავებით კუბისაგან წახნაგებად აქვს 2 კვადრატი ზემოთ და ქვემოთ ჩანს კარგად და 4 მართკუთხედი. აქვს 8 წვერო და 12 წიბო. იგი შეიძლება შეგვხვდეს შენობებში, ასანთებად და სხვადასხვა ფორმის საკითხებში. მომდენო ფიგურა, რომელსაც წარმოგიდგენთ, არის ბირთვი. ბირთვი ამ წუთში ბურთის ფორმითაა წარმოდგენილი, თუმცა შეიძლება შეგვხვდეს ყვავილის მსგავსი ფორმის და სმარაგდის. ბურთს არ აქვს წვერვალი. მას ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად ფაჭრისას ერთი და იგივე ფორმა აქვს. იფიქრეთ, რა ფორმა შეიძლება იყოს ეს. Ბოლო ფიგურა, რომელსაც მე თქვენ წარმოგიდგენთ, ეს არის ცილინდრი. იგი შედგება 2 ერთმანეთის ტოლი წრისაგან და მართკუთხედისაგან. ცილინდრი შეიძლება შეგვხვდეს შლიაპებში, ელემენტში და პუფის სახითაც. სივრცით ფიგურები მრავალგვარია, როგორც აი ამ სურათები დაჭერს, მაგრამ ამჯერად მათ არ განვიხილოთ ამ გაკვეთილში. იმედია მოგეწონათ დღევანდელი გაკვეთილი და ფიქრობ ამერიდან სივრცით ფიგურები ერთმანეთში აღარ
აგერევად. გმადლობთ ყურადღებისათვის. კარგად ბრძანდებათ.